მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ რა ესეთი ფიფქები, ძირითადი მიზანია ჩემი ამ ქუდის მოქსოვის, რომ ფიფქები მეკსწავლებინა. ანუ როგორ იქცოვება, ამა თუ გინდათ ქუდზე, გინდათ ჯემპრზე, ესე იგი სქემები, სქემა ამ ფიფქის და მერე უკვე მიხვდებით ამას, როცა გავუგებთ ნებისმიერ ამის მოქსოვთ რაღაც გინდათ იმაზე. შიგნიდან არის ესეთი, ჯერ ძაფები არ დამიმალავს. აკეთე იქით არის მიმოფანტული, დავმალავ. გარედან არის 4 ფიფქი. ესე დავთვალე, ანუ გამოვთვალე. 80 თვალი თვლისგან შედგება ეს ჩვენი, მეც ახსნი, როდესაც უკვე დავიწყებ ქსოვას. 80 გავყავი, ესე იგი ჩემი თითოეული ნახატი, ანუ თითოეული ფიფქი შედგება 17 თვლისგან. გავყავი 17-ზე და დამჭა რამდენი თვალი? 68 თვალი. გამოვიდა, მე თვითონ მახსოვს, აღარ მახსოვს. ანუ მოკლედ გავყავი, რამდენი ფიფქი ჩაეტია 80 თვალში. გავდავთვლი ზუსტად. ესე იგი 80 გავყავი 17-ზე, გამოვიდა 4 ფიფქი და 68 თვალისგან შედგებოდა და შუალედში დამჭა 12 თვალი. ანუ 12 თვალი, 12 თვალში 17 თვლიანი ფიფქი ვეღარ მოთავსდებოდა, ამიტომ 33 თვალი შუალედი გავაკეთე 33 თვლის. აი აქ არის, აი ამ 3 თვალზე მაქ ლაპარაკი, 3 თვალი ყოფს თითოეულ ფიფქს. და დავიწყე ქსოვა და ახლა დავიწყოთ ერთად მოქსოვოთ და აგიხსნით ყველაფერს, როგორ იქსოვება ეს ჩვენი ლამაზი ფიფქები. ახლა რა ხდება? მე უკვე ავიღე 80 თვალი. ეს არის ძაფი, ანუ იყო ძაფი 100 გრამი 480 მეტრზე და გამოვიყვანე 100 გრამი 160 მეტრზე. რანაირად გავაკეთე და სამ წორში ვქსო და გამოთვლებით ესე გამოდის. ავიღე 80 თვალი, 81 ერთი გადაბმისთვის გამოვიყენე, რომელიც იკარგება. დავდებ ლინკს აუცილებლად, ვინც არ იცის წრის შეკვრა და რეზინით ქსოვა. ერთი ერთზე ჩაოლებრივი რეზინია. ქსო თავის გარშემოწერილობა აქვს ბავშვს 54, 55, 56-ზეც იქსოვება ეს. ჩემს შვილს აქვს 55 სანტიმეტრი თავის გარშემოწერილობის და შეგვიძლია დავიწყოთ, ავიღე წვრილი ჩხირი 3.5 ზომის და ახლა უკვე როდესაც რეზინს ვრჩები, გადავალ 4 ნომერ ჩხირზე. ესენი არის ქუდის ჩხირები. ქუდი იქსოვება ამ ჩხირებით და მაშინ დავიწყოთ. ახლა ჩვენ ეს ძაფები ავიღოთ, რომ ხელი არ შეგვიშალოს და მე ვაპირებ აი ამ ფიფქის გაკეთებას და როგორ ხდება ეს ფიფქი. ახლა მოდით მე თქვენ განახებთ. 17 თვლისგან შედგება ჩვენი ფიფქი, ესენი ამათ მე ვახ მიექცეთ ყურძების ქვედა ნიმებს და 3 თვალი გვექნება, ანუ 3 თვალს მოგვსურთ ნაცრისფერს და მერე იწყება ახალი ფიფქი. მერე ისევ 3 თვალი, ანუ 3 თვალი იქნება შუალედი ფიფქებს შორის. მე დავიწყოთ ახლა ამ დელაპარაკს, ჯობია დავიწყოთ, ეს გვერდზე გადავდოთ. მანამდე მე მოგვსო გადავალ ამ ჩხირზე და თან ჩხირზე გადავალ ამაზე და თან ავიღებ ერთ თვალს, მოგვსო თეთრს. ერთრიქს ერთი თეთრი იქნება, ერთი და სანამ ფიფქს დავიწყებ, მე მინდა რომ ერთი რიგი მოგვსოვო. ერთი თვალი თეთრი, ერთი თვალი ნაცრისფერი, რომ ცოტა სიხალისე შემატო, მარტო ფიფქები რო არ იყოს. თან გადავდივარ და ესე უბრალოდ ვიღებ. ხო, მაქვს ახლა რეზინი მოგსოვილი. ახლა ვქსოვ სუწაღმას. ცოტა გამირთულდება ახლა ამდენი რაღაცის. ჩხირზე გადატანა თან თვლების. ოთხ ნომერ ჩხირზე გადამაქ.
და ეჭრილი მიშლის. ერთოს ამას ვიღებ, ერთოს ნაცრისფერს ვიღებ. და ესე გვწოთ. მორიგეობით, რიგრიგობით თეთრს, ნაცრისფერს. ეს დროთა განმავლობაში აიხლართება ძაფები დაბლა. თან ასწორეთ. ესე ხელი რიგი ნაცრისფერი უნდა მოგვსოთ, ოღონდ უნდა დავადოთ მარკერი, რომ ვიცოდეთ, რომ ეს არის ჩვენი სურათის დასაწყისი. ეხა უბრალოდ ძირს ვქმნით ნაცრისფერი ფერით, მაგრამ თეთრი უნდა ვატაროთ თან, რომ ასე არ ჩამოიწელოს. აი, ისეთნაირად ქენით, რომ თან მოყვებოდეთ, აი უკან რომ მოყვეს. სუნაცრისფერს გვსოთ, მაგრამ თეთრი ძაფი დაგვაქვს თან. ძალიან რთული მოსაქსოვია. აი ესე მომაყოლებ. და მოგვსო 1x. მოგვსო თლიანად ნაცრისფერში. ესე იგი, პირველი რიგში, ანუ სამ თვალს მოგვსოთ ნაცრისფერს და აი პირველი რიგი არის აი ეს არის ჩვენ. ახლა გვსოთ აი ამ რიგზე ვართ, აი ეს უნდა მოგვსოთ. აი ეს. 4-ჯერ. ესე იგი, პირველი იქნება ნაცრისფერი, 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 ნაცრისფერი და მეხუთე თვალი იქნება თეთრი. ისევ ნაცრისფერი, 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 თეთრი, მეცხრე. ბუდეშით. ნაცრისფერი, სამი თვალი, ერთი თეთრი. იქნება 13 რიგში თვალში 13 თვალი და ნაცრისფერი იქნება 17-მდე. ანუ 1 2 3 4 თვალი. და მე რე ვიწებთ, უკვე მეორე ფიფქი იწება, ისევ თავიდან 3 თვალი, ანუ აქ რო გააგრძელო 20-მდე იქნება, ისევ პირველიდან რო დავიწყო, აქ 3 თვალი იქნება ნაცრისფერი და ისევ მეორე ფიფქი იწება იგივენაირად. პირველი ათვლა იქნება ნაცრისფერი, ნაცრისფერი, ანუ 4-ჯერ უნდა გავაკეთოთ აი ეს ფიფქი დავიწყოთ. ესე იგი, 3 თვალს გვსოთ ნაცრისფერს და 1 2 3 4 მეხუთე იქნება თეთრი. დავიწყოთ. თან უნდა ვატაროთ ეს ჩვენი თეთრი ძაფი. ესე იგი, სამი ფერი. აი, აქ უნდა მარკერი ჩავდოთ. აუცილებლად წავიდა ჩემი მარკერი. აი. მარკერი. რომ ვიცოდეთ, რომ აქედან იწყება უკვე ახალი რიგი, მეორე რიგი, რომელიც ზედა იქნება. დავიწყეთ. ნაცრისფერი 1 თვალი 2 თვალი ეს აი ესე ავიღოთ ნაცრისფერი, რომ ეს თეთრი ვატაროთ თან. სამი. ეს ჩვენი სამი თვალი. მე მოდის 4 ნაცრისფერი და მეხუთე თვალი იქნება თეთრი. 1 კამერის იქი დამქსო, ამიტომ მიჭერს ქსოვა. 2 წინ მაგ კამერა და 3 4 და ეს მეხუთე თვალი იქნება თეთრი. თეთრი ავიღეთ. შემდეგი არის 1 2 3 თეთრი. აი
ერთი, ორი, სამი, თეთრი, მეოთხე იქნება. სამი ნაცრისფერი, მეოთხე იქნება თეთრი უკაცროდ. სამი ცალი ნაცრისფერი. ერთი, ორი, სამი და თეთრი ახლა. ისევ სამი ნაცრისფერი. ერთი, ორი, სამი, ერთი თეთრი. აი აქ ვართ მე-13 თვალზე და 1 2 3 4 ნაცრისფერი. 1 2 3 4 ნაცრისფერი. Всё, პირველი ფიფქი მოვჭით. ანუ ფიფქებს შორის რახან არის 3 თვალი ჩვენი ნაცრისფრის. გვქსოთ 3 თვალს ნაცრისფერს. 1 აი ძალიან მიძნელდება 2 3 ცოტა აი ეს ახლა რთვები რო არ გამეკეთებინ, ამიტომ ამ ვიდეოს ჩაწერაზე ძალიან ეთხოს ფიქრობდი ჩამეწერა თუ არა. აი ნახეთ რა არის, ნუ ვიწოვო ხო სულ. კამერის წინ არის უბრალოდ რთული ქსოვა, თორე ისე კიდე გამკლავდება კაცი. 3. ეხა იწყება ისევ ახალი ფიფქი. ისევ თავიდან ვიწყებთ, რადგან 4 ფიფქი გვაქვს. მოთავსდა ჩვენს 80 თვალში. 4 ჯერ უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი. 1 უკვე გავაკეთოთ. ეხლა ისევ თავიდან ვიწყებთ. 1 2 3 4. 4 თვალი ნაცრისფერი. 1 2 3 და 4. ეხა ისე მეხუთე, ანუ აი ეს თვალი თეთრი. თეთრი. 3 ნაცრისფერი. 1 2 3 სატვორთ ახლა 3 1 თეთრი 3-იან ფიფქს თქვენთან ერთად არ მოგხსოს. დაახლოებით 3 რიგს მოგხსოვ, რომ მიხვდეთ. მე მგონი ეხაც მიხვდებოდით. ეხა აქ ვართ. შემდეგ მოდის 3 ნაცრისფერი. იმიტომ რომ დიდი ხანი იგივე სახსნა სისულელე იქნება ჩემი მხრიდანაც. დავიღლები კიდევაც. 2 და მე მგონი გასაგებია. ნებისმიერი სქემა შეგიძლიათ თუ უკვე მოძებნოთ, როცა უკვე გეცოდინებათ სქემით მოგხსოვა. და ნახატის, რა თქმა უნდა, ეს სხვა სქემებზე არ არის საუბარი. ნახატის სქემა და მოგხსოვოთ, რაც გინდათ, ნებისმიერ თქვენ დაჭღაპნეთ რაღაცა მათემატიკის ფურცელზე, აი უჯრედიან ფურცელზე და მე გააფერადეთ და გამოიყო ნებისმიერ ამის გადაყვანა შეიძლება ნაკსოვზე. ანუ აი აქ ვართ. 1 2 3 და 4 ნაცრისფერი. და მოვრჩებით მეორე ფიფქს. 1 თავი არ აგერიოთ, თორე სუ დაირღვევა ჩვენი საყვარელი ფიფქი. 2 3 და 4. მე ხა ცოტა დაფიფს გავასწორებ, თორე მომეტანე. ეხა ისევ 3 თვალი მოგხსოვოთ ნაცრისფერით. გვქსოვთ 3 თვალ ნაცრისფერს და გადავდივართ მესამე ფიფქზე. რიგით მესამე. ერთი. ორი.
სამი და დავიწყოთ ისე 4 1 2 3 4 ნაცრისფერი 1 2 3 4 1 თეთრი სამი ნაცრისფერი 1 2 ეხა ვართ აი აქ მეორე მაზე, რა ქვია, ფიფქის მე 9 თვალზე, ისე რომ ვითვალოთ თითო ფიფქის თვლები. შემდეგ 3 ნაცრისფერი 1 2 3 1 თეთრი და 4 ნაცრისფერი. ერთი ორი სამი და 4 მოუჩით მე რამდენი მესამე ფიფს მე 4 ფიფს ეგც გადავიდეთ. აა 3 ცალი ნაცრისფერი მოგვსოთ. გამყოფ ფიფქებს შორის თვლებს ვლაპარაკობ. და დავიწყოთ კიდე მე-4 თვალი და მე-4 ფიფქი და всё. იგივე გავაკეთოთ. 4 თვალი ნაცრისფერი. 1 2 სამი და 4 1 თვალი თეთრი 3 ნაცრისფერი 1 2 3 1 თეთრი 3 ეს არის შალის ძაფი, მთლად შალი არ არის. აა უმეტესობა პროცენტულობა შალია. ორივეში თეთრიც და ნაცრისფერიც რბილია, თბილია, აი ესეთი ცოტა უხეშიც, მაგრამ არა ფხაჭნია. თავარია თბილია. ასე იგი 3 ნაცრისფერი უნდა მოგვსოთ. აი აქ 4 და აი 1 თეთრი, 2 თეთრი, 1 თეთრი, 2 თეთრი და მესამე 3 ნაცრისფერი, ესე იგი ეს 1, ეს 2 და 3. 1 თეთრი 4 ნაცრისფერი და მოუჩით ჩვენს 1 2 მე-4 ფიფქს 2 3 და ესეც აი მე-4 ზუსტად მოგვსოვეთ, ესე იგი მე-4 თვალი და მაშინაც გახსოვთ, აი გადავედით მარკერს, დავიწყეთ 3 ნაცრისფერი თვალით, ხო? ანუ ზუსტად გავაკეთეთ ფიფქებს შორის ისე ნაცრისფერი დადგა. ეხლა ამას გადავდებთ, განახებთ. მეორე რიგზე გადავედით. ეს ხომ მოგვსოვეთ, აი ეს პირველი, აი ეს სოლი. აი ეს სოლი. მოგვსოვეთ უკვე აი ეს. ნუ ის არის რამდენად ლამაზად გამომივიდა, ვიცი, მაგრამ ეს სოლი მოგვსოვილია.
გადავდივართ აი ამ სულზე. ეხა მოდი აი იქიდან დავაწეროთ. ეს იყო პირველი, ეს მეორე რიგი. მეორე რიგზე გადავდივართ, ეხლა როგორ შევით? ესე იგი. პირველი თვალი. გოგურეთ, აქ იყო 1 2 3 4 5 თეთრი რიგი და 3 ესე გოგურეთ. 1 იქსოვება თეთრი ნაცრისფერი, მეორე თეთრი. მერე 2 ნაცრისფერი, 2 თეთრი. 2 ნაცრისფერი, 1 თეთრი, 2 ნაცრისფერი, 2 თეთრი, 2 ნაცრისფერი, 1 თეთრი და გრჩება 1 თვალი ნაცრისფრის მოქსოვა და მერე მოდის ისევ 3 ნაცრისფერი. ანუ დავიწყეთ. 1 თვალი ნაცრისფერი, 1 თეთრი. ესე უნდა გავაკეთოთ 4-ვე, ანუ იგივეს ვაკეთებთ 4-ვე ფიქსზე. თუ 1 ფიქს მოქსოთ, რა თქმა უნდა ერთხელ დაიჭერთ ესე, მოქსოთ ამ ერთ ნახარს, რაც ჩვენ გავაკეთეთ, თქვათ აი ეს. აი აქედან აქამდე. თუ თქვათ ერთ ფიქს აპირებთ, მოქსოთ და ამდენი წვალება არ გინდათ, მოქსოთ მერე სულ ნაცრისფერს, მოხვალთ აქ მეორე რიგზე გადახვალთ, რომ არ იწვალოთ. რამდენ ფიქსაც მოქსოთ, იმდენჯერ უნდა გაიაროთ ეს რიგები. ესე იგი, დავიწყეთ 3 ნაცრისფერი. არ დაგვავიწყდეს, რომ პირველ რიგში ჯერ 3 ნაცრისფერი გვაქვს. ჩვენი ფიფქების 1 2 და ეს თუ დაგვავიწყდა, საერთოდ кошмари მოიქსოვება, აჯებსანდალი იქნება. რაღაცა 1 თუ გამოუტყვეთ. რაღაცა 1 თვალი თუ შევწდით, არ გამოვასურათ, ნამდვილად დაგვრევა მოგვიწევს მე ყველაფერს. მოქსოვეთ 3 თვალი ნაცრისფერი და 1 ნაცრისფერი უნდა მოქსოვოთ ახლა. 1 ნაცრისფერი. 1 თეთრი ახლა. მერე მოდის 2 ნაცრისფერი. 1 2 მოდის 2 თეთრი. ერთი 2 2 ნაცრისფერი. სურათს მიყვები. უყურებ სურათს და ისე გქსო სქემას. 2 ნაცრისფერი. იგი 1 თეთრი მოქსოვე, 2 ნაცრისფერი, 2 თეთრი, 2 ნაცრისფერი, 1 თეთრი ახლა. 2 ნაცრისფერი. 1 2 2 თეთრი. ცოტა გავშალო ისინი. 2 თეთრი. აი აქო არ. 1 2 ესე იგი 1 2 2 2 ნაცრისფერი. და 1 თეთრი. მინახეთ. შეხედეთ. ზუსტად ისე იქსოვება. ამას თუ არ ჩავთვლით, ეს პირველი რიგი იყო, როდესაც ჩვენ უბრალოდ გავაღამაზეთ ფონის შექმენით. მინახეთ, 2 თვალი მოდის, თეთრი და თეთრი, რაღაც თეთრი. ან აი მას ვქსოვთ ახლა, მოდის უკვე ნენელა. ეს თეთრზე მოვჭით და 1 ნაცრისფერი უნდა მოვქსოვოთ. ამ წვალებას მართლა ღირს. მით უმეტეს როცა იტყვით, რომ ჩემი მოქსოვილი ასეთი ფიფქები, ისე ამოვნებთ, მოგეწონებათ, ძალიან ლამაზია. მოვჭით 1 ფიფქს. ეხა ფიფქებს შორის გვაქვს 3 ნაცრისფერი თვალი, 1 ნაცრისფერი, 2 ნაცრისფერი და მესამე ნაცრისფერი და ვიწყებთ თავიდან იგივე მეორე რიგს. ესე იგი, 1 თვალი
ნაცრისფერი. ერთი თეთრი. ორი ნაცრისფერი. ერთი. ორი. თეთრი. ორი თეთრი. ერთი. ორი. ორი ნაცრისფერი. ერთი თეთრი, ნახეთ. თეთრი მოდის, აი აქ ვარი ხმა, აი აქ ვარ. თეთრი, თეთრის ქვეშ თეთრია და როგორ ზუსტად დავემთხვიეთ, თეთრი მოდის, თეთრი. მე უკვე აქაც გამოჩდება კარგად. და სურო შეგეშალოთ, თქვათ რაღაცა აგერიათ, სურაც და ნახსოს რომ შეხედოთ. უკვე გაარჩევთ აქაც და მიხვდებით ძალიან კარგად რა ადგილას იმყოფებით. ორი ნაცრისფერი. ერთი. ორი. ორი თეთრი. ერთი. ორი. ორი ნაცრისფერი ისა. ერთი. ორი. მაინც შეხედოთ, უთოთ არ შემიშალოს რაღაცა. ერთი თეთრი, ორი ნაცრისფერი, ორი თეთრი, ორი ნაცრისფერი. ეხა თეთრი ერთი. და ერთი ნაცრისფერი და მორჩა. მეორე პიპკი დავასრულეთ. ეხა სამი ნაცრისფერი და დავიწყოთ. ანუ მე მგონი აღარავა საჭიროებ ახსნას. მე ამ ახსნით მორჩები, უბრალოდ ამ სურათს დავიჭერ, ესე თუ თქვა თქვენ სურათის გადა სკრინშოტის გადაღება გინდათ, მე მოვამზადებ ამას. ესე დავიჭერ. და ორი თეთრი, აი აქ ვარ. ერთი. ორი. ერთი. ორი. ორი. ორი ნაცრისფერი. და ერთი თეთრი. აი ნახეთ. შეხედეთ. ზუსტად ისე იქსოვება. ამას თუ არ ჩავთვლით, ეს პირველი რიგი იყო, როდესაც ჩვენ უბრალოდ გავაღამაზეთ ფონი შევქმენით. ნახეთ, ორი თვალი მოდის, თეთრი და თეთრი, რაღაც თეთრი. ან აი მას ვქსოვთ ახ. ამოდის უკვე ნენელა. ეს თეთრზე მოვრჩით და ერთი ნაცრისფერი უნდა მოვქსოვოთ. ამწვალებად მართლა ღირს. მით უმეტეს როცა იტყვით, რომ ჩემი მოგზურილი როასტი ფიფქები ისე ამოვნებთ, მოგეწონებათ, ძალიან ლამაზია. მოურჩით ერთ ფიფქს. ეხა ფიფქებს შორის გვაქვს სამი ნაცრისფერი თვალი, ერთი ნაცრისფერი, ორი ნაცრისფერი და მესამე ნაცრისფერი და ვიწყებთ თავიდან იგივე მეორე რიგს. ესე იგი, ერთი თვალი ნაცრისფერი, ერთი თეთრი, ორი ნაცრისფერი, ერთი, ორი, თეთრი, ორი თეთრი, ერთი, ორი, ორი ნაცრისფერი, ერთი თეთრი. ნახეთ, თეთრი მოდის, აი აქ ვარი ხმა, აი აქ ვარ. თეთრი, თეთრის ქვეშ თეთრია და როგორ ზუსტად დავემთხვიეთ, თეთრი მოდის, თეთრი. მე უკვე აქაც გამოჩდება კარგად და სურო შეგეშალოთ, თქვათ რაღაცა აგერიათ, სურაც და ნახსოს რომ შეხედოთ. უკვე გაარჩევთ აქაც და მიხვდებით ძალიან კარგად რა ადგილას იმყოფებით.
ორი ნაცრისფერი. ერთი. ორი. ორი თეთრი. ერთი. ორი. ორი ნაცრისფერი ისა. ერთი. ორი. ჩვენ შევხედოთ უთოთ არ შემიშალოს რაფერი. ერთი თეთრი, ორი ნაცრისფერი, ორი თეთრი, ორი ნაცრისფერი. ეხა თეთრი ერთი. და ერთი ნაცრისფერი და მორჩა. მეორე პიპკი დავასრულეთ. ეხა სამი ნაცრისფერი და დავიწყოთ. ანუ მე მგონი აღარავა საჭიროებ ახსნას. მე ამ ახსნით მორჩები, უბრალოდ ამ სურათს დაგიჭერ ესე თუ თქვა თქვენ სურათის გადა სკრინშოტის გადაღება გინდათ, მე მოვამზადებ ამას. ესე დაგიჭერ. აი მოუქსოვე, ჩემო მეგობრებო, ნახეთ როგორ კარგად გამოვიდა. ზუსტად ესეთი ისე ვქსოვდი, როგორც განახეთ პირველი სამი ხაზი. მე მგონი გაურკვეველი არაფერი არ იყო, ანუ რიქს როდესაც მორჩებოდი 4 ფიფკთან, ანუ 4-ვე ფიფკზე იგივეს ვაკეთებდი, 3 თვალი მქონდა დასაწყისი, მოვიდოდი მარკერთან, 3 თვალს მოგვსოვდი ნაცრისფერს, ანუ ჩემ შემთხვევაში ნაცრისფერს, თქვენ შემთხვევაში შეიძლება სხვა ფერით გსოთ. და ვიწყებდი მერე, ანუ 3 ფერი იყო ნაცრისფერი, მერე მოდიოდა პირველ რიგიდან 1 2 3 4 ნაცრისფერი, თეთრი. 1 3 ნაცრისფერი, 1 თეთრი და ესე მერე მორჩებოდი 17 თვლისგან შედგება ეს ჩვენი ფიფკი, მორჩებოდი აი აქ, ასე იგი, თქვა დაუშვათ ნაცრისფერზე, მორჩა ხო 17 თვალი, ანუ თეთრი მოგვსოვე, მე 4 თვალი ნაცრისფერი და მე ვიწყებდი 3 თვალი ნაცრისფერი და იწყებოდა ისე პირველიდან, აი ეკნა 4 თვალი ნაცრისფერი და ესე მე ხომ მორჩით მოვედი მარკერზე. მარკერზე როდესაც მოვედი, დაიწყო მეორე რიგი, ანუ ეს რიგი სუნთლიანად მოგვსოვეთ, მეორე რიგში იგივე მარკერიდან 3 თვალი მოგვსოვე ნაცრისფერი, მე 1 ნაცრისფერი, 1 თეთრი, 2 ნაცრისფერი, 2 თეთრი, 2 ნაცრისფერი, 1 თეთრი, 2 ნაცრისფერი, 2 თეთრი, 2 ნაცრისფერი, თეთრი ნაცრისფერი, მორჩა ხო 17 თვალი. ისევ 3 ცალი თვალი ნაცრისფერი და იწყებოდა მეორე ფიფკი. სანამ მოვიდოდი მარკერამდე. მოვიდოდი მარკერამდე, მორჩა, ესე იგი მეორე რიგსაც და მესამე რიგზე გადავედი და ანუ ზუსტად აი ამას მივყვებოდი. და გამოვიდა ეს. დავასრულე, ბევრი ვიწვალე, იმიტომ რომ ძალიან საწვალებელია. აი ეს თვლები, ეს ძაფები ერთმანეთში ხლართება. ეხლა რა გავაკეთე? აქ როდესაც მოვედი და მოვრჩი, ანუ აქედან სიმაღლეშიც 17 რიგი არის, 17 რიგს რომ მოვრჩი და მოვედი მარკერზე. ერთი რიგი მოგვსოვეს უნაცრისფერი. როგორც აქ გავაკეთეთ, ხო, აქ ხო დავიწყეთ. ერთი თვალი თეთრი, ერთი ნაცრისფერი, თეთრი ნაცრისფერი, მე იყო ერთი რიგის უნაცრისფერი. ანუ პირიქით აი ესე რომ გავაკეთოთ, ესე რომ მივდივართ სურათთან, ერთი ეხა ანუ თქვა დავუშვათ აქა ვარ, ერთი რიგს მოგვსოვ ნაცრისფერს და ეხა დავიწყებ ერთი თეთრი, ერთი ნაცრისფერს გავაკეთებ და მორჩებას ეს უნაცრისფერით გავაგრძელებ იქამდე სანამ თვლების დახურვას არ დავიწყებ. ეხა ერთი თვალი მოგვსოვე თეთრი, ერთი ნაცრისფერი, ეხა მოგვსოვ ერთ თეთრს და ესე მოვალ მარკერამდე. ერთი ნაცრისფერი, თეთრი, ნაცრისფერი. Ну, თქვენ თუ სხვა ფერებში გსოთ, რა თქმა უნდა, სხვა ფერები გექნებათ. ძალიან ლამაზია, ნებისმიერ რამე შეგიძლიათ დაჯღაპნოთ უბრალოდ. ან თუნდაც რავი, რაც გინდათ, ის დახატეთ მათემატიკის ფურცელზე. მე ის გადმოიტანოთ ჩვეულებრივ ნაკსოვზე, რაც გინდათ, რაც გაგიხარდებათ. აი ეს ახლა მოურჩები, მოვალ მარკერამდე და დავიწყებ უკვე მოვჭრი. აი შეგინდა როგორ გამოიყურება ეს ჩვენი ძაფები, იმიტომ რომ სუთან დამქონდა ეს, თუ თეთრით გვსოდი ნაცრისფერი დამქონდა, თუ ანუ ვერ მოჭრი და ვერ თავიდან ვერ გადააბავ ხო, სულ უნდა ატაროთ ეს ნაცრისფერი და თეთრიც, რომელიც მე ძირითადი ფერი იყო ნაცრისფერი და თეთრი სულ დამქონდა თან. მაშინ მოდით თქვენ დამოუკიდებლად მოგვსოვეთ აქამდე, მე მოგვსოვ და დაგებრუნდებით. მოგვსოვე ერთი ერთი რეზი, უკაცრავად ერთი თეთრი, ერთი ნაცრისფერი ფერით და რაც მთავარია, ეხლა უნდა მოვჭრა და მოვაშორო ეს თეთრი ძაფი, დავიღალე სულ ახლართულია რას ქსოვის პერიოდში.
ძალიან რთული საქსოვია, ალბათ იმიტომ არის ძალიან იშვიათად. შე შემთხვევაში არ ხმარობენ ხოლმე ასეთ სურათებს, რადგან ძალიან იშვიათად ხედავ ამას თუ ქსოვილ, რომ ჩაქსოვილი იყოს ასეთი რაღაცეები, ან თუნდაც სურათი ერთ სახალწოდ მინდა მოქსოვო. ბავშვისთვის ჯემპრი ირმებიდან, ამე მასზე წითელი თეთრ ფერებში ერთ შეიძლება მასში ვიწვალო, მეტი აღარ ვიწვალებ ნამდვილად. და ეხა რას ვაკეთებ? ეხა ეს ხა მე სანტიმეტრებში მაქვს, ეხა გავზომა სიგრძეს, სიმაღლეს უფრო სწორად. სიმაღლე მაქვს 14 სანტიმეტრი. და მე ცოტა გავაგრძელებ, სადღაც ალბათ 17 სანტიმეტრამდე, 18 სანტიმეტრამდე მოგხსო სტანდარტულად, თუ დასრული ბავშვია. 20 სანტიმეტრი შეგიძლია სიმაღლეში და გაზარდოთ და დაიწყოთ უკვე თვლების დაკლება, დახურვა. გააჩნია როგორი ქუდი გნებავთ ზედ, ანუ რომ დაიფარებს ბავშვის, ანუ მოტკეცილი იყოს და მთავრდებოდეს მამაღლებული, ეს უკვე განესაზღვრება თქვენი სიმაღლის მიხედვით. ანუ რამ ხელასაც გასდით სიმაღლეში, ისეთი იქნება ქუდი. მე ხა დაახლოებით საშუალოდ გავაკეთებ. მოგხსოვს, სადღაც ალბათ 17 სანტიმეტრამდე უკვე ჩვეულებრივ გადავედი ისევ ჩემს ნაცრისფერ ძაფზე და ავალ სიმაღლეში თან დავაფარებ, ხო? აი რომ შეგიძლიათ კიდევ დააფაროთ თავზე, დაახუროთ თუ როგორ არის ქართულად სწორად. და ნახავთ, ანუ თავის გვირგვინს როდესაც მიაღწევს აი ეს ნაწილი. აი ეს უკვე გვირგვინი, ანუ ალბათ იმიტომ არის ნახმარი ეგად, ეგ ასეც ეს სიტყვა, სადაც გვირგვინი იდგმება, არ ვიცი რატო, საიდან მოდის ეს სიტყვა. თავის გვირგვინთან როდესაც მივა აი ეს ადგილი, უკვე შეგიძლიათ დახურვა დაიწყო, თუ რა თქმა უნდა მოტკეცილი ქუდი გნებავთ და დაბალი. თუ რა თქმა უნდა მაღალი ქუდი გნებავთ, გააგრძელებთ ქსოვას, 20 სანტიმეტრი იქნება სრულიად საკმარისი, ნორმალური, სტანდარტული 20 სანტიმეტრ სიმაღლეში რომ მოქსოვოთ და მერე უკვე დაიწყოთ თვლების დახურვა, რომ დავამთავროთ ჩვენი ქუდი. ეხა 14 მაქვს და სადღაც 3 სანტიმეტრსაც მოგვსოვ და დაგიბრუნდებით და დავამთავროთ ჩვენი დაწყებული ქუდი. ხო, თუ არ გნებავთ თქვათ ეს ფიფქები, სტანდარტულად ჩვეულებრივ რეზინი როგორც დავიწყე, ისე დაიწყებთ იმ რეზინის ქსოვას და აუყვებით სიმაღლეში იგივე სიზავთ 20 ან როგორც თქვენ გნებავთ იმ სანტიმეტრს ეხლავთ და დახურავთ და იქნება ჩვეულებრივი სადა ან ფერები თუ შეგიძლიათ ჩასვათ ესე ზოლებში, რა ვიცი. ნორმალური ქუდია ეს 53-დან 16-მდე, 17-მდე თავის გარშემოწერილობაზე კარგად დაეფარება, ანუ ერთი სიტყვით რომ ვთქვა, თუ უკვე უფრო მეტი გაქვთ თავის გარშემოწერილობა 59 მაგალითად, ერთ შეგიძლიათ 2-3 თვალი მოუმატოთ დასაწყისში, 80 თვალის მაგალითად 84 აიღოთ მაგალითად 83, ოღონდ გათვალეთ ისიც რომ რეზინი ერთი ერთზე დააჭდეს, ზუსტად წაღმაზე დამთავრდეს და ან წაღმით დაიწყოს და უკუღმით დამთავრდეს. მოდით მოგვსოვ მე და მოუკიდებლად და დაგიბრუნდებით. მოვედი, ავედი ჩემ სასურველ სიმაღლემდე და რას ვაკეთებ? ეხლა ვიწყებთ 2-2 თვლის მოგვსოვას, ოღონდ თვლები უნდა შემოვაბრუნოთ. ანუ მარკერზე მოვედი და ვაუკვე ვიწყებთ დაკლებას, დახურვას, როგორ, რა ვიცი, როგორ დაუძახო. ანუ ამ ორ თვალს ავიღებთ, შემოვაბრუნებთ აი ესე. და ორს ერთად მოვქსოთ. მთელი რიგი ესე უნდა გავაკეთოთ. ავიღეთ, შემოვაბრუნეთ, რომ თვლები ჩვენსკენ იყურებოდეს, ლამაზად რომ დაჭდეს. ავიღეთ, შემოვაბრუნეთ და მოგვსოვეთ. ოღონდ მერე უნდა ჩხირი შევცვალო, იმიტომ რომ ეს არის ქუდის ჩხირი და ამ ჩხირზე მერე რაც უფრო ცოტა დარჩება თვალი გაჭირდება ქსოვა და ან შევცვლი გრძელ ჩხირზე, გრძელ მავთულიან ჩხირზე დასაწყისში. აი ახლა ნახოთ, ხო,
ხავა დავიწყებ იგივე ზომის ჩხირი უნდა აიღო თვითონ რომ არ განსხვავდებოდეს მეორე თულები აი ავიღე სხვა ჩხირი და ეხლავე დავიწყებ იმიტომ რომ უკვე ძალიან ვიწროვდება და ეს ჩხირი გამიფუჭებს თულებს მოჭიმავს ძალიან იგივეს ვაკეთებ უბრალოდ გადამყავ სხვა ჩხირზე თულები ესეც ნაირად დავაკლოთ ახლა თვლები, მოვიდეთ ისევ მარკერამდე. და ჩხირზე გვექნება უკვე 40 თვალი, იმიტომ რომ 80 ხო გვაქვს და თუ ყველა თვალში თითო თვალს ვაკლებთ, ორ თვალს ერთად გვსოთ, დაგვრჩება 9 ხო? 40 თვალი დაგვრჩება უკვე ჩხირზე. მოგცო. მოვედი მარკერთან და უკვე დიდი ჩხირი მაქვს აღებული და ეს რატო გავაკეთე? ნახეთ, საშუალებას მაძლევს, რომ აქედან გამოვწიო. აი. და მე უფრო დამეხმარება, როდესაც თვლები ცოტა დარჩება. ეხა რას ვაკეთებ? ეხლა უნდა მოგხსოვო ჩოულებრივ დაკლების გარეშე ერთი რიგი სუტაღმა. არაფერს არ ვაკლებთ, უბრალოდ გხსოვთ სუტაღმა. ანუ ერთი რიგი ვაკლებთ, ორ თვალს ერთად გხსოვთ, ერთი რიგი გვსოთ სულ დაკლების გარეშე. ერთი რიგი ვაკლებთ, მეორე რიგით, სანამ არ დაგვრჩება 10 თვალი ჩხირზე. ახლა მოვა მარკერთან, ამ რიგს მოვრჩები და დავიწყებ ისევ ორი თვლის ამ ერთად მოგსოვას. თვლებს მოვატრიალებ, შემოვაბრუნებ ჩემსკენ, როგორც წეღან გავაკეთე და ორ თვალს ერთად მოგსოვ. აი, უკვე 40 თვალი მაქვს მე ჩხირზე. მოგვსოვოთ ეს რიგი და დავაკლოთ შემდეგ რიგში სანამ არ დაგვრჩება 10 თვალი ჩხირზე. მე აღარ დაგიბრუნდებით იქამდე, სანამ 10 თვალი არ დამჩება ჩხირზე. აზრი არა, გაგიხსენით ამ რიგს მოვრჩებით. კიდევ ვიტყვი, მარკერთან მივალთ. და შემდეგ რიგში უკვე დავიწყებთ ისევ ორი თვალის ამოღებას ერთად. მე მივალთ მარკერთან, მოგვსოთ ისევ როგორც ახლა გვსოთ, მეორე რიგს როგორც ვაკეთებთ, ყველას ერთად გვსოთ, არაფერს არ ვაკლებთ. მე მესამე რიგში ისევ მესამე რა მეოთხე გამოდის, ისევ ვაკლებთ იქამდე, სანამ ჩხირზე 10 თვალი არ დაგვრჩება. მე ამ თვალს გეტყვით რა უნდა გავაკეთოთ, მივიდეთ იქამდე. აი, სანამ მივალათ თვლამდე, მინდა შემოვიდეთ, ანუ ჩავთვა გავაკეთოთ და განახოთ როგორ ვკეცავ ჩხირს, იმიტომ რომ იყო კომენტარები პატარა, ანუ არ წდება თვლები, ვერ ვაკეთებ, რანაირად გსოვთ. ანუ აი ეს იმ სიგრძეა. აი ამ ისი მართული, რომ აქედან გამომაკ და ესე შემყავს, უნდა მოახერხოთ, მიუდგეთ რამენაირად. ეხა ისე, ეხა ის რიგი მაქვს, სადაც არ ვაკლებ თვლებს. მე განახევთ ქსოვაში. ნახეთ, ეს მომაქვს აქეთ, ეს გამომაქ. ამას ამოვწევ. ეს არის შალის საფი. შალია, თბილი იქნება სავარაუდოდ. მოვედი, აქ მაქვს მარკერი. გამომიწურეს. ეხა დავთვლი თვლებს რამდენი დარჩა? 3 4 6 7 8 9 10. ხო, კიდე მოსაკლები მაქვს, მე მგონი ერთი რიგი გადარჩა და всё. ამას ჩავწევ. ამას ამოწევ. გადავიტან ამას. ეს მარკერი აუცილებლად სულ გქონდეთ ბოლომდე, რადგან არაირიოს ზუსტად იცოდეთ, როდის დაიწყოთ დაკლება და როდის მოგსოვოთ, თორე შეიძლება აგერიოთ.
შეგელიათ აი ახლა უკვე ასე ჭირებზე გადაიტანოთ თუ გიჭირთ თქვა ქსოვა და ჭირს უკვე ამისი ქსოვა მართლა ჭირს მოვედით მარკერზე. ხუთი. ხუთი და ხუთი. 10 და თვალი დამჭირდა. ეხლა რა შევთ? ეხლა სადღაც. აი ნახეთ როგორი კუდი გამოვიდა. აი ცოტა სიგრძეზე. სადღაც 15-20 სანტიმეტრია ესე, არც მეტი, არც ნაკლები. მოვჭრით. ამას შევეცდები რომ გავუყარო ახლა. ეს ნემსებიც იყიდება, ეს პლასმასის ნემსებია, იყიდება ყველგან სადაც ძაფები იყიდება დიდ მაღაზიებში, რა თქმა უნდა, თითქმის უკვე ყველგან არის. და აი ამ ხო არის ძაფი იქით, ამ ჩხირზე ხო არის ძაფი. ამ თვლებს ყველას გადავიტანთ ამაზე. ესე. რომ მოვჭიმოთ მე, უკვე всё, თვლები მოვჭით უკვე ქსოვას, აღარც ვაკლებთ, აღარც ქსოვთ. უბრალოდ თვლები უნდა მოვჭიმოთ და ქვემოთ ჩავიტანოთ. ასე მოჭიმავთ და ჩავაბრუნებთ ქვემოთ. აი ესეთი წრე გახდა, უბრალოდ უნდა მოჭიმოთ კარგად, რომ არ დარჩეს ნახრები. ჩავიტანთ ქვემოთ. ამოვაბრუნებთ. მე ხა ამას პომპონს არ დაუმაგრებ. შეგიძლიათ პომპონი იყიდოთ, დაუმაგროთ. მე მაქვს ვიდეო პომპონს, სადაც ვაკეთებ ძველი დუტის რა ქვია ბეწვით. მარა წვალება ეგეც, ვისაც არ გეზარებათ შეგიძლიათ გააკეთოთ. და ეგ ამოუყრეთ ნებისმიერ ადგილზე, მთავარი დავაფიქსიროთ, რომ არ გაგვერღვეს. და რა შეიძლება რო თქვა კიდე. ან არ გაუკეთოთ პომპონი, მე რავი, რაღაც აღარ უკეთებ ამ ბოლო დროს პომპონებს. მე მგონი ეყოფა ამას. ყველა ძაფს უკან, ასე კი ქაღალდზე. აი ხა მაგალითად ეს სხვა ქაღალდია, ეს არ არის ამისი ქაღალდი. აწერია როგორ უნდა გარეცხოთ. არავითარ შემთხვევაში თუ აწერია რომ აი უყურეთ, თუ გადახაზული აქვს აქ სარეცხი მანქანა, ეს არეცხი მანქანა გადახაზული, ხედავთ? არავითარ შემთხვევაში არ შეერთოთ და არ გარეცხოთ საერთ მანქანაში. აქ არის ნახეთ ხელით რეცხვა მონიშნული. იმიტომ რომ სასწაულად შეიცვლის ზომასაც. შეიძლება დაგიპატარავდეთ საოცრად და ჩაგეყაროთ წყალში ყველა ნაქსოვი. ამიტომ აუცილებლად დააკვირდით ხოლმე, როცა ყიდულობთ ძაფს, მე რეცხვას რო დაუპირებთ, იქ როგორ
რა უნდა გააკეთოთ? ეხლა ამებს დავმალავ, ამას აღარ გადავიღებ, ეხლა ამაზე ვიდეოს დამალვა, მე მგონი უკვე ყველამ ვიცით. ამებს დავმალავ და ისიც ვიცით, რომ სანამ გაირეცხება ყველა თვალი, არის ცოტა სხვანაირი. გარეცხვისთანავე ყველა თვალი ერთნაირი გახდება, ჩადგება, უფრო ლამაზი გახდება და ამიტომ ახლა რომ ამოვატრიალებ. ისე ყოდამ. მოდი ამას კი არ დავმალავ. აი ამას გავყოფ შუაზე. მეზარება ახლა ამის დავმალო. და აქ მივაკვანძო. ამებსაც მოკლედ. ამას მე გავაკეთებ ახლა დროს აღარაგართმევ იმაზე. აი ესეთი 4 ცალი ფიფქი გამომივიდა ქუდზე. მე მგონი არ არის ცუდი, ძალიან კარგია ჩემი აზრით. ახლა ვიდეოში იმდენად კარგი არ ჩანს, როგორც რეალურად არის მართლა. და რა ვიცი, მოგხსოვეთ ისე ამოვნეთ. იმისთვის ვიღებ ვიდეოებს, რომ გასწავლოთ. ჩემი მიზანი იყო, რომ ფიფქები მესწავლებინა ძირითადად. და აქ ალბათ პომპონს საჭიროებს. ახლა მოითხოვ საშკარად დავამაგრებ პომპონსაც. მოგხსოვეთ ისე ამოვნეთ, გისურვებთ ჯანმრთელობას, წარმატებებს. და თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები.